თუ არ იცით გეტყვით, რომ განათების არჩევა ერთ-ერთი ყველაზე რთული საქმეა, როდესაც რემონტს და განახლებას აკეთებ. ძალიან დიდი ხანი ვიბოდიალე მაღაზიაში, სანამ გადავწყვეტდი რამის ყიდვას მაინც. მიხვდებოდით, რომ მომდენო ჩასვლა განათებებს შეეხება. მაღაზიაში ძალიან ბევრი ბოდიალის მერე ვიპოვე სასურველი ზომის და ფერის განათებები სხვადასხვა ოთახებისთვის. ვიყიდე ორი ჩამოსაკიდი განათება და ხუთი ცალი ბრა, ეგრეთ წოდებული, კედელზე რომ ემაგრება. შეკიდულ ჭერზე განათების დაკიდება საკმაოდ საინტერესო და შრომატევადი საქმე აღმოჩნდა, მაგრამ ჩემი მეგობარი ამ ყველაფერს წარმატებით გაუმკლავდა და მშვენიერი გამოდგა ყველა განათება. ყველაზე დიდი და მძიმე იყო შუა ოთახის, რომელსაც ახლა ხედავთ, და საკმაოდ დიდი დრო დასჭირდა მის დაკიდებას, თუმცა ერთხელ უკვე რო დაკიდებ შეკიდულ ჭერზე ასეთ რაღაცას, მერე იცი პრინციპი და ბევრად მარტივდება ეს საქმე. თუმცა გეტყვით, რემონტს თუ დაიწყებთ, აუცილებლად პირველად იყიდეთ დიდი კიბე. საძინებელში ორი ბრა და ერთი პატარა ჭაღი დავკიდეთ, ძალიან მოუხდა და რაღაცნაირი სიმყუდროვე შეძინა არა მასშტაბურმა განათებებმა. სამზარეულოში ელექტროობა ცოტა უფრო რთული სისტემით აღმოჩნდა, ამიტომ ცოტა უფრო მეტი წვალება დასჭირდა, ვიდრე დანარჩენ სახლში, თუმცა წარმატებით შევწელით. ამის შემდეგი ჩასვლა იყო საკმაოდ რთული დავალება, დაგვეცალა წყლის ავზი, რომელიც ფილტრის გარეშე იყო შევსებული და გვინდოდა, რომ მთელი ნალექი, მწყალი ნალექიანი მოდის აქვს აქ და გვინდოდა, რომ ეს ნალექი მთლიანად ამოგვეღო, თუმცა ისე, რომ არც ბაკი გამოგვეტანა და არც წყლის სისტემა დაგვეშალა და მოკლედ რაღაცა ოპტიმალური ვერსია მოგვეძებნა, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ თვითმცლელის არ მუშაობის გამო, ან არასასურველი იმით დოზით მუშაობის გამო, ასე სათლებით დაგვეცალა. თან ბოლოს უკვე წყლის გარდა რო მხოლოდ ნალექი დარჩა, დიდი გადასაფარებელი გამოვიყენეთ, რომელმაც მთლიანად შეიწოვა და ამოკრიფა მთელი ნალექი და გაწურვას საკმაოდ დიდი ძალისხმევა ჭირდებოდა. შემდეგი იყო წვრილი სამღებრო სამუშაოები. ხედავთ კარადის კანტებს ხვებავ, იმიტომ რომ ყვითელი არ მოუხდა ოთახს და გადაწყდა, რომ მოლურჯო მომწვანო ფერი უნდა ყოფილიყო, რომელიც ძალიან უხდება ამ კარადის ფერს, კარადაზე გაკრულ შპალერს. და ჩემი დავალება იყო მოკლედ ამ კანტების შეღება, რაც ძალიან სწრაფად წავიდა პრინციპში, წყლის აღებავით ძალიან ადვილად იღებება გაკრული შპალერი და საერთოდ ნებისმიერ ზედაპირი პრინციპში. ჰო, კიდევ სააბაზანოშიც ეგრეთ წოდებული ფუგა, რომელიც ფილების შუაში ამოსავსებად გამოიყენება, საკმაოდ დიდი ხანი რჩება კედელზე, რამდენიმე ჩამორიცხვა ჭირდება, რომ სრულიად გაქრეს. და პირველი პირი ყველაზე ისეთი იყო აუცილებლად გასაწმენდი და თანაც ცალი ხელით სირთულე ის იყო, რომ კარგად ვერ უწვევოდი ჯოხს საწმენს. რა თქმა უნდა, გზადაგზა ვღლაბუცობდი კიდეც და ცდილობდი შესვენებები გამეკეთებინა. რა თქმა უნდა, სამუშაო დღე უფრო და უფრო გვიან სრულდება და
უფრო და უფრო გვიან მოვდიოდით ჩვენც ქალაქში ამ სამუშაოების გამო. მორიგი ჩასვლა იყო ამ კარადის რესტავრაცია, რომელიც დასაწყისით გვენახეთ წინა ვიდეოებში, უკვე იყო ამოსებული ეს ნატეხები და ღრიჭოები, რომელიც ჰქონდა სიძველისგან და ზუმფარის ქაღალდით, ეგრეთ წოდებული შკურკით, ყველა მხარეს დაბუარე, იმისთვის რომ თანაბარი ყოფილიყო ზედაპირები შემდეგ შესაღებად და გასალაკად. საკმაოდ სახალისო საქმეა, რომ უყურებ, როგორ თანაბრდება ზედაპირები და აუცილებელია ამის გაკეთება, თუ დახურულ სივრცეში აკეთებთ პირბადით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წვრილი მტვერი რჩება ამ საქმიანობის შედეგად. სხვადასხვა ავეჯის ძიებაში საბაში მივაგენი ძალიან ძალიან ლამაზ პუფებს, რომელიც რაღაც გობელენისგან არის შეკერილი და საოცრად მოუხდა ინტერიერის ფერებს. პირდაპირ შოკში ვარ მე თვითონ. არ ვიცი თუ დაკვირვები ხართ, სოფელში ნებისმიერი წახემსება განსაკუთრებულად გემრიელია და სულ არ ჭირდება მაგიდა და სკამები. პირდაპირ კიბეზე ჩამოჯდომაც კი რაღაც განსაკუთრებულ ელფერს ძენს ამ საქმიანობას და ბავშვობიდან ძალიან მიყვარს ესე თავი შეიძლება ითქვას სოფლურად უცებ-უცებ სადილი და წახემსება. რა თქმა უნდა, ამჯერადაც ვერ დაქტოვებით ხედების გარეშე, თან დიდებული ამინდია, უკვე ცივა და ჰაერი ძალიან წმინდა, საოცრად სასიამოვნოა გარშემო ყურება. საქმე უკვე უახლოვდებოდა გადასვლას, როდესაც გადავწყვიტეთ, რომ დაგვეკიდა ფარდის, რა ქვია, კარნიზები თუ საკიდები, თუ როგორც არის მოკლედ, და მინდა გითხრათ, რომ ცოტათი ჩავფლავდით პირველ ჯერზე, რადგან კედლის გასახვრეტად საჭირო იყო მეტა, როგორ ქვია, ატბოინიქს, მოკლედ რომ ურტყავს ისეთი სახვრეტი და ის ჩვენ არ აღმოგვაჩნდა. ამიტომ ამ წამოწყებას თავი დავანებეთ და დაუბრუნდით ქალაქში. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ მომდევნო ვიდეო, რომელიც ალბათ უკვე გადასვლაზე და იქ პირველად დარჩენაზე იქნება, და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერად.